როდესაც სახალხო კონტროლისთვის კარი იხურება, მაშინ ჩვენ ფანჯრიდან შევდივართ. Ჩვენ ვართ დუშეთის ცენტრში, სტალინის ქუჩაზე და ეს არის ხინკალი, საცხობი და მზა საკვები. Კიდევ ერთი კვების ობიექტი, რომელიც ჩვენ დუშეთში აღმოვაჩინეთ. Კარები გააღეთ, კარები. Გააღე კარები. Კარები გააღეთ. Კარები გააღეთ. Თორე შემოვალ აქედან, დავარ გააღეთ კარები, ჩქარები. Კარები დაგვიკეტეს, მაგრამ არა უშვას, ფანჯერაც არსებობს, რომელიც ღია არის. Da, mes mis ratomets da ketes. Imitero shekhedet elementarud gamtsovi ar ari. Kondensatis raodenoba shekhedet, ai rogor chamodis kondensati. Shekhedet ai qolapheri rogor adis razgavs kedeli nakhet da shekhedet tsvena rogor mimdinareobs. Ai nakhet rogori sibinzuri ari kedlebze. Ai qelgan absoluturat chamodis qel ra armushaobt. Armushaobt. Tro asmeoblebit. Ar... Aba, ეს რასაკეთ, ჩემთვის აკეთებთ, მე მელოდებოდით? Ამას ჩემთვის აკეთებთ, რას ქვია, არ მუშაობთ. Ჩაულებრივად ვაჭრობთ და ყველაფერი აბსოლუტურად წვანილი, დაჭრილი გაქვთ. Აი, რას ქვია, არ მუშაობთ. Aba, ეს ვისთვის არის? Ჯერ ხის კოვზის ჩატოვება რო არ შეიძლება. Ფარში არიცით? Აქ არის უკვე მზა პროდუქცია. Მზა პროდუქცია და საინტერესოა რა ხდება ზევით. Კატლეტის ფარში არის გამზადებული. Აქვე არის, აი ნახეთ, სხვადასხვა სახის ნახევარფაბრიკატები, რომელიც ძალიან კარგად და აპეტიტურად გამოიყურება. Მაცივ არის, სუფთაა და სუფთად არის ჩალაგებული. Თუმცა მზა პროდუქცია და ნედლი ხორცი ერთად არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, დანაშაულია. Უნდა იყოს ან მზა პროდუქციის მაცივარი, ან ნედლეულის. Იმიტომ რომ მზა პროდუქციას ვერ გარეცხავ. Მაცივრები ყველა ძალიან სუფთა არის, თუმცა ოდნავ კოროზირებულია, მაგრამ აი არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ნახეთ აი როგორ არის გაწკრიალებული მაცივარი. Აი ქვევითაც ვუყურებ, რომ ქვედა ტერიტორიაც გამოსუფთავებულია. Ხორცი უნდა იყოს აუცილებლად თავდახურული, აი ესე ხორცი შენახვა არ შეიძლება. უჟანგავი არის ყველაფერი აბსოლუტურად, აქედან გამომდინარე რისკ ფაქტორს არ წარმოადგენს და ესეც კარგია, რეცხვა დეზინფექცია შეიძლება ყველაფრის. Უბრალოდ აი პრობლემა არის, აი კონკრეტულად, აი აქ. Თქვენ უკვე ნახეთ კადრები, თუ რა ხდებოდა სამზარეულოში. Არ ვიცი რატო ჩაკეტეს და ჩარაზეს მთელი კარები და არ უნდოდათ ჩვენი შეშვება. Ალბათ ელემენტარული ადამიანური შიშია, მაგრამ ჩვენ ხო ყოველთვის მხოლოდ იმას ვიღებთ, რასაც ვხედავთ. შესაბამისად, სურათი ნათელია, აზრი არ აქვს კარის ჩაკეტვას. Თუ დღეს ვერ გავაღეთ, აუცილებლად კიდევ ჩამოვალ და მაინც შემოვალ და გადავამოწმეთ რა ხდება კვების ობიექტზე, ასე რომ სულ ტყუილად ირჯებით ეხლა თქვენ. Შესაბამისად, ასორტიმენტს ჩამოგითვლით უბრალოდ, რომ აქაც ტრადიციული ნახევარფაბრიკატებია: ხინკალი, ტოლმა, კუპატი, პელმენი და კოტლეტი. Ამას უკვე თქვენ ნახავთ და შემდეგ შეაფასებთ მათ ხარისხს. მოდით აქ დავათვალიეროთ ეხლა აქ რა ხდება. Ну ტაფები кошмари და უსაზიზღრესია, ინახეთ როგორი მდგომარეობაში არის გამხელა, აი ეს აქვს ტაფებს მიკრული, ნახეთ ნადები, ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება, ხელის დაბანა უნდა მიმდინარეობდეს და აი აქ რა არის, აი წყალი არის, აი რაღაც წყალია შიგნით, არაფერი არ არის აბსოლუტურად, ცხელი წყალი არის, იმიტომ რომ ზევით ატმორი ვნახეთ, აი შეხედეთ აქვე როგორი ცვენა მიმდინარეობს, აი რაზგავს და აბლაბუდები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი და ჭუჭელი, პროდუქცია, ქიმიკატები, ყველაფერი ერთ სივრცეში არის მოთავსებული. აქაც ვითომ და სუფთა ჭურჭელი არის, აი ნახეთ, უკანაც რა ხდება, უკანაც აი როგორი სიბი, უკანაც როგორი აი დასასუფთავებელია ტერიტორია. ნახეთ, ქვაბებიც დასასუფთავებელია. Ეს არის დაფა ხორცის დასაჭრელი და აი სრულიად მიუღებელია, აი ამ მდგომარეობაში იყოს დაფა. ეს ყოვლადა უშვებელია და არ შეიძლება. აი გამწოვი ნახეთ რა მდგომარეობაშია, საშინელება. დაუტოვოთ სამახსოვროთ, დაუტოვოთ ხელფათმანი სახალხო კონტროლის
dar odesat ai zedmet nimtem zeb sau brot șehebe, ai randeni zedmet iniptia, romelica are caset, ani au țileblat, așa straput, ache de anumi am teritorii, da sub taueba, o șesat lepeli, sinebi ai gomare obași, arunda ai o sara uite și întoași, e ta de timijara, s-a dat rețhamel producția, s-a dat teba, nedile ulis care îți faci, ulcele care îți faci, albat helis de banat. Da, ghețuat, padrigeanim. Ei, da, ghețuat. Absolut, la țaha cu control, să vedem unde au câte scarabs. Olga, și eu asta, Olga, nu avea control. Arxa, da, va fixi, te sucați, uite, absolut, la bart, obiectul rebi, de uite, stai, bitro, bolom de obiectul rebi, uite. Act teritoria, ca, idem, imore, nu-ți estrige buli, ca, sul, caos, ide, si, minzure.